მოდი სალომესთან გადავალ, შემდეგ გიორგისთან და ბერდიასთან. სალომე, წავიკითხე თქვენი პოზიცია. მართლა მასკარადი, მართლა მე ვეთანხმები რა ბატონ რომანს. ერთი ბომბი მეორე სფარავს აფეთქება მეორე მესამეს. მეც კი როდესაც მეგობრებო გადაცემას გეგმავ ხოლმე, ვთქვა დავგეგმე წინა საღამოს, ხო? ხშირ შემთხვევაში და თქვენ ხართ ამისი მონაწილეებიც, რომ უცებ ისე ყირავდება სიტუაცია, რომ იმ დაგეგმილ და მომზადებულ გადაცემას ჩემას ეთერშივე ვცვლი და სხვა თემაზე გვიწევს ხოლმე გადართვა. მართლა რაღაცა გიჟეთში ვცხოვრობ, წარმოუდგენე რეალობაში. ანუ რა არის ეს ეხლა, რა საფრთხეს თვალნათლივ დავინახეთ და დადგა? თან ძალიან დაჩქარებულ ტემპში მედია გააჩუმონ, იქ პრეზიდენტს პროკურატურით ემუქრებიან წახვალ ვიზიტზე, დაგიჭერთ ეხლა ვერა ერთი წლის მერე და რატო უნდა გამოვრიცხოთ, რომ მართლა არ დაიჭერენ? Კვავს ერთი პატიმარი უკვე პრეზიდენტ. ხო, მადლობთ ინგა. მადლობა მოწვევისთვის, მიმესალმები მაყურებელს. Ну, მე ვფიქრობ, რომ აი პრეზიდენტს ვერ დაიჭერენ, იმიტომ რომ სანამ არის პრეზიდენტი, მას იცავს კონსტიტუცია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ პრეზიდენტს ჩვენი ქვეყნისას ავირჩევთ უკვე ქართული ხალხის ნამდვილი წარმომადგენლები, ქართული ხალხის მიერ არჩეული პარლამენტში და შესაბამისად არა რუსეთის წარმომადგენელი უმრავლესობა, როგორც დღეს ყავს პარლამენტში. ამიტომ მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ დაიწყონ მართლაც ეს პროცესი, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ყავს რუსული ხელისუფლება, რომელიც აი წესებით თამაშობს, რა გააკეთეს მათ ფაქტიურად. დღეს ეს არის ცენზურის კანონი, მე მსურს, რომ საზოგადოებას ესმოდეს, რომ პოტენციურად შეიქმნა ხელისუფლებამ შესაძლებლობა, რომ დაადუმოს ყველა მედია საშუალება, რომელიც მას რაღაც დისკომფორტს უქმნის. და ჩვენ თუ შევხედავთ, რა გზა გაიარა პუტინმა, რა გზა გაიარა ლუკაშენკომ, ეს არის ფაქტიურად ანალოგიური გზა. ოღონდ ცინიკური ამ ყველაფერში ის არის, რომ ეს ყველაფერი კეთდება ევროკავშირის მოთხოვნების შესრულების საფარქვეშ. ოღონდ დღეს რო ვთხოვეთ, რომ წარმოედგინათ ევროკავშირმა, როდის დაუდასტურა, რომ დიახ ეთანხმებიან ამ ცვლილებებს, ესეთ საბუთი ვერ წარმოადგენს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ არსებობს ბუნებაში. ასევე აი ეს პროცესი იმპიჩმენტის, რაც ჩვენ გუშინ ვნახეთ, ეს არის რა თქმა უნდა, მე ამას ვეძახი კობახიძის რუსულ შაპიტოს, იმიტომ რომ ეს არის, მე კონსპირაციის თეორიებში კი არ შევდივარ, რომ რაღაცა არის დადგმულია და ასე შემდეგ. არა, შაპიტო რატო არის? იმიტომ რომ არ არის ამას არანაირი პოლიტიკური შინაარსი საბოლოოდ არ ქონდა, გარდა იმისა, რომ კიდევ ერთხელ გაეგზავნა ძალიან ნათელი გზავნილი რუსეთში საკუთარი უფროსობისთვის, რომ დიახ, ჩვენ თქვენ გემსახურებით, და ევროპისთვის გზავნილი, რომ ჩვენ თქვენთან არ გვესაქმება არაფერი. ანუ ამ ხელისუფლებას არაფერი არ აქვს თქვენთან საერთო. აი ამ ამოცანის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეს მთელი იმპიჩმენტის პროცესი ივანიშვილმა ვფიქრობ, რომ შესაბამისად შეეცადა, რომ გამოეყენებინა, თუმცა აქაც აი ნახეთ, თან კომიკურია, ხო, ქართული ოცნება რაღაცნაირად, თან რუსები არიან, თან რუსულ დავალებებს ასრულებენ, თან რაღაცნაირად კომიკურები არიან. აი რა გააკეთეს მარტში? მიიღეს, ხო, ეს რუსული კანონი, ვეუბნებით, რომ არ უნდა მიიღოთ. მეორე დღეს მოვიდნენ უთავმოყარეოდ, აი როგორ გითხრა, არ ვიცი, რუსეთშიც არ არიან, მე მგონი, ესეთი მონები, რუსული დუმას წევრები, როგორც ბიზნეს უმრავლესობა პარლამენტში. აი ეს პარალელი მინდა ხო, რომ გავავლოთ რა, იმიტომ რომ ეგენი ყველაფერზე იძახია. ევროპის ბოდიში ერთი წუთი ევროპის რეკომენდაცია, ამერიკული კანონია, ისა სინამდვილეში არის პირწმინდა რუსული ყველაფერი. რუსული კოპირება, რუსული წესების თამაშის, რუსული კერა პუტინის თამაშის წესების და მეორე ამისი გასაღება, ნუ არ ვიცი, მინგონია ცულელი. როცა ამერიკელები გეუბნებიან და ევროპელები, რომ არ მიიღო კანონი, იმიტომ რომ ეს არის რუსული კანონი, ახლა რო გამოვა ეს დინარაძე და კობახიძე და მეტყვის, რომ ამერიკული კანონია, ვინ დაუჯერებს, ხო მათ? მოუწიათ უკან წაღება, მოუწიათ უკან წაღება. ახლა გუშინ ჩაუვარდათ ეს სამარცხვინო რუსული იმპიჩმენტის შაპიტო, ჩაუვარდათ, ხო? იმიტომ რომ, ნუ არ ვიცი, შეიძლება მეც მქონია ვარაუდი თქვენთანაც გამომითქვამს, რომ შეიძლება ეცადონ, რომ შეაგროვონ ხმები, მაგრამ ვერ შეაგროვეს, ხო? იმიტომ რომ იცი რა არის, ინგა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი რამე, ერთი გარღვევა მოხდა სერიოზული ჩვენი ხალხის ცნობიერებაში. აი რამდენიმე წლის წინაც კი, რომ ეს ხალხი, რომ რუსული ხელისუფლება, ბევრად ნაკლებ ადამიანს ჯეროდა ვიდრე დღეს. დღეს ეს უკვე ჯერა
უმრავლესობას, ხო? ანუ ჩვენ ხო ვიცით, გამოკითხვები რას გვეუბნება 70%, 10 ქართველიდან 7 ეს ხელისუფლება აღარ უნდა. და იგივე გამოკვლევები აჩვენებს, რომ 10-დან 5 უკვე ჯერ არ რუსები მართავენ, რომ რუსული ხელისუფლება მართავს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევა და შესაბამისად თანამშრომლობაზე, ანუ იმაზე, რომ რუსულ დავალებაში შენ მიიღო მონაწილეობა ამათთან ერთად. რა თქმა უნდა, ახლა არავინ არ წავიდოდა. ამიტომ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ გუშინ ჩაუვარდათ ეს ცდელობა. კიდევ ერთხელ აჩვენეს, რომ რუსულ დავალებას ასრულებენ, მაგრამ თან არაკომპეტენტურები არიან, თან არ შეუძლიათ, არც მაგდენი ძალაუფლება არ აქვთ. და მე ამიტომ ძალიან შენ ისაუბრე, რომ მოდით არ უნდა ვისაუბროთ მხოლოდ პრობლემებზე და მომავალზე. მე ძალიან იმედიანად ვუყურებ მომავალს, იმიტომ რომ ეს ხალხი აუცილებლად წავა სახლში და ჩვენ აუცილებლად გვეყოლება ხელისუფლება, რომელიც რუსების შემოსევისგანაც დაიცავს ამ ქვეყანას, იმიტომ რომ წალეკა საქართველო რუსებმა. ახალგაზრდებსაც შეუქმნის პერსპექტივას და მისცემს ანაზღაურებადი სტაჟირების და სამუშაო სპოვნის უფლებას, შესაძლებლობას საკუთარ სახლში. პენსიონერებსაც დაუნიშნავს შესაბამისად იმ ღირსეულ პენსიას 1000 ლარის სახით, რომელსაც იმსახურებს ეს ხალხი. და ევროკავშირშიც ამ ქვეყანას მართლა შეიძლება და არა მოჩვენებითი თავარი იცით კაცრავად, მაგრამ ჩვენც რო ვისაუბროთ შეიძლება. უპასუხეთ და საუბრობთ. არა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი არ ვიცი, ალბათ ჩავრთოთ და ნახოთ რამდენი ადამიანი გვიყურებს. არც ნაცები არც კოსები 5% ხართ, მორჩი და მინორ. არა, იმიტომ რომ აი რა მოგეწონათ ამ დისკუსიაში სალომე, აი და მიხარი. არა, ის ჩვენი შიდა რაღაცა პოლიტიკური ბუღალტერია, მე არ ვიცი, მე რო ვიყო ახლა მოქალქე ძალიან გაუბრაზდებოდი. შიდა ვიცოდით ზუსტად იმდენ დროს მოგცემთ რამდენის თქვენთვის არის საჭირო, მაგრამ გადავრთავდი, იმიტომ რომ ვერ გავიგებდი, აი ახლა ჩვენ ხალხს რაზე ველაპარაკეთ? ხალხს ხო უნდა ველაპარაკოთ იმაზე, რაც მათ აქვს. ხალხთან ეხლა აი სანამ ამას არ გავიწყებ, სვამ კითხვას. ერთმანეთს რამდენი კიდევ ვაპირებ? მე შემთხვევით არ მითქვა სალომე, რომ ეს მითი უნდა გადათხდეს, თქო რა, რომ ბიძინა ივანიშვილი არის უძლეველი, რომ ყველა არა, სხვა რამე სამბობ, რა თემა შემომოქვს ახლა ჩვენ საუბარში? ხელისუფლების ცვლილებებს მათ შორის მეგობრებო მაყურებელსაც მინდა უთხრა, ჭირდება რაც შეიძლება ბევრი ყოფილი კოცი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გადმოდის ოპოზიციურ ფლანგზე, ეს არის კიდევ უფრო ერთინაბიჯი იმისკენ, რომ დაამარცხო ქართული ოცნება, ანუ ოპოზიციური კრიტიკული აზრი, რომ იყოს აქეთ ფლანგზე. და მერე უკვე ეს შიდა პარტიული კონკურენცია ამართმეტიკა შეიძლება ეხლა გეთახმებით ადრეა. სალომე, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? წინა კითხვის გაგრძელება არა, ამოსასუნთქად გასააზრებლად უკვე თითქმის დრო აღარ გვაქვს არც ერთ თემაზე. რაღაცა შემოვაგდებთ, მეორე თემა ფარავს და როგორ ვამარცხებთ ამ ხალხს? აი ისე რა, მე პირველი რასაც აბსოლუტურად არ ვიზიარებ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რაღაცა უძლეველი, ასე ვთქვათ, არსება, არასდროს არ მჯეროდა ამის, პირიქით მიკვირს, რომ აი ამ შესაძლებლობების მქონე საერთოდ პოლიტიკური ძალა, რომელიც მან შექმნა, როგორ შეიძლება ჩემს ქვეყანას ამდენ ხანს მართავდეს? ეს არის ანომალია. 2022-ამდე ანონსებენ მინიმუმ. ამას იმიტომ ვაპარაკობენ, რომ თვითონ იციან, რომ ცუდად აქვთ საქმე. კარგად საკუთარ თავში დარწმუნებულ ადამიანებს არ ჭირდებათ ესეთი საუბარი. მე მინდა მოვიყვანო მაგალითი, აი ხო რა მოხდა, საინტერესოა ჩვენთვის ძალიან პოლონეთში. პოლონეთში იყო ძალიან ძლიერი მართველი პარტია, რომელიც პირველია დღესაც არჩევნების შედეგების მიხედვით, მაგრამ ეს პარტია, რომელიც უკვე დიდი ხანია მართავს პოლონეთს, გაისტუმრა ამომრჩეველმა სახლში. გაისტუმრა ამომრჩეველმა სახლში, იმიტომ რომ შეიქმნა დემოკრატიული კოალიცია, ხო? ისევე როგორც ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, ყველგან სადაც იყო ძლიერი მართველი პარტია, ცოტათი ავტოკრატიული, ასე ვთქვათ, მიმართულებით, ყველგან მარცხი მოხდა მხოლოდ კოალიციის პირობებში. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, თქვენ რომ მეკითხებით, რა რატო თქვი, რომ გადართავდა თქო ადამიანი? ეს იმას კი არ ნიშნავს, ჩვენ ერთმანეთში გავარჩიოთ? არ მაინტერესებს კოალიციის შემადგენლობას განსაზღვროს ხალხი არჩევნებზე. და არჩევნების შედეგები ახლა ნუ რა ვინ მოიტყუებს თავს, რომ ერთი წლით ადრე არჩევნებამდე გამოკითხვა, ვის მოწონს, ვის არ მოწონს თავის შედეგი, რამის მთქმელია? აი ახლა მაგალითად
რა მოხდა იგივე პოლონურ არჩევნებში სხვაგან, ბევრ არჩევნებში იტალიაში მართველი პარტია 5%-დან 25-ზე ავიდა ერთ წელიწადში. ამიტომ მეგობრებო, არ არის ეს დღეს აქტუალური. საერთოდ არ მაინტერესებს პირდაპირ გეკითხები ჩემთვის საზომი, აი ერთადერთი გამოკითხვა რაც მაინტერესებს, ეს არის რამდენ ადამიანს ესმის, რომ რუსები მართავენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იქნება გადამწყვეტი ამ არჩევნებში, რა თქმა უნდა. უნდა გაიგოს და მერე ის ხალხი, რომ გაიგებს, ჩვენ თუ მეტ დროს დავუთმობთ იმის ახსნას და მე შემეძლება, რომ აი ამ ადამიანს ეხლა რომ მისმენს, სახლში რომ მოვიდა, მაგალითად პენსიონერი, რომელიც პურს რო ყიდულობს და იმასაც ვეღარ ყიდულობს. ის რომ მე მომისმენს და იმას მე რო ავუხსნი, რომ არ შეიძლება რომ 50 ლარით უზრდიდეს ვიღაცა პენსიას და მისი პენსია მინიმუმ 1000 ლარი უნდა იყოს, რომ იცხოვროს ღირსეულად, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანი ამით უფრო არის დაინტერესებული, ვიდრე ჩვენ ერთმანეთში ეხლა რეიტინგები ვარჩიოთ, როცა არაფრის მსხვილი არ არის ეს რეიტინგი ერთი წლით ადრე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანს, რომელიც ეხლა ცხოვრობს ამ ქვეყანაში და აი ფიქრობს, როგორც ძალიან ბევრი ადამიანი, მე ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხება ქუჩაში, რომ ხვდება, რა ქნა, წავიდე? მეც წავიდე ამ ქვეყნიდან. აი ამ ადამიანს დარწმუნებული ვარ, რომ აინტერესებს, რომ მე ვუთხრა, რომ არ წახვიდე. არ წახვიდე მეგობარო, იმიტომ რომ შეიცვლება ეს ხელისუფლება და რომ ჩაშალეს ამათმა ანაკლი სპორტიც რომ აოხრეს და რომ არაშენდა და უბრალოდ აი არ ვიცი მე ვინმეს თუ აქ ნანახი ფილმი რა მოხდა იქ სადაც უნდა დღეს ყოფილიყო ანაკლი სპორტი. კი, მე ნანახი მაქვს ფილმის პრეზენტაციაზე ვიყავი. უბრალოდ შეიძლება აქ ხა ვიღაცას უფლება ვინც ჩაშალა ანაკლი სპორტი მე მითხრას რომ ამ ქვეყანას ემსახურება. არა, ის ემსახურება რუსეთს. მე მინდა რომ ადამიანს ავუხსნა რომ მე რომ მოვალ ხელისუფლებაში 4 წელიწადში ეს პორტი იფუნქციონირებს. მე მინდა ავუხსნა რა არის სხვა უზარმაზარი პროექტები რომლის განხორციელების რესურსიც აქვს. შესაძლებლობაც აქვს ჩემს პარტია ლელოს და რატო უნდა მომცეს ხმა? რატო არ უნდა წავიდეს? რო არ წავიდეს, ამისთვის მე მას რას ვთავაზობ? როგორ ვთავაზობ მას სამუშაო ადგილების შექმნას? როგორ ვთავაზობ იმას, რომ დავიცვა ეს ქვეყანა რუსების შემოსევისგან? წარმოუდგენელია, ინგა მუშაობენ აქ ჩვეულებრივად. იმ დღეს გამოვიძახე გლობოს მომსახურე, ეს რა ქვია, მოვიდა გლობოს წარმომადგენელი? იყო რუსი. ის კი არ არის რომ ეს ხალხი აქ ჩამოვიდა ტურისტად, ჩამოვიდნენ ტურისტებად. აქ სახლდებიან, მუშაობენ. ყველა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანამ აკრძალა და შეზღუდა რუსებისთვის მიწის მიყიდვა, საკუთრების მიყიდვა, მუდმივი ცხოვრების უფლების გაცემა. მე მინდა ავუხსნა ჩემ თანამოქალაქეებს, შემოსევის ქვეშ რო არიან და სუსის უფროსი რო მოდის პარლამენტში და უცხოთ მელაპარაკება რაღაცა მოგონილ გადატრიალების სქემებზე იმის ნაცვლად მიხრას რაღაცაერთოდადეს სტრუქტურული ძალების მიერ ინსპირირებული შიდა პოლიტიკური დაძაბულობა და მისი განწყობის მცდელობებია. რა არის თუ არის გამოწვევა ასობით ათასი რუსი რო შემოდის? აი ამისგან როგორ დავიცვა ჩვენ? ანაკლიაზე ფილმზე რომ ლაპარაკობთ, ეხლა ეს რაც ხდება, ეს რა არის ხო რეალურად, რომ რუსული კანონი ვერ მიიღეს პირველ რიგში სწორედ ხალხის ბრძოლის შედეგად. ძე თქვი ვაწაძე უკაცრავად ნატალია ბოდიში და ეხლა ამ კანონის გარეშე ცდილობენ გააკეთონ ის რისთვისაც ამ კანონს იღებდნენ, ხო, რომ ფაქტიურად როგორ გითხრათ, ეროში მაინცაკეთებენ პრაქტიკაში ატარებენ ამას ცდილობენ, მაგრამ ინგა არავით არ შემთხვევაში ეს არ გაუვა, იმიტომ რომ იცი რა, ერთ რამეში ბატონ რომანს და მე დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს, მაგრამ ერთ რამეში მაინც ცოტათი განსხვავებული აზრი მაქვს. მე მგონია რომ სიახლე ძალიან სჭირდება. საერთოდ პოლიტიკას პარტიებს კი არა, პოლიტიკურ პროცესს სჭირდება ეს სიახლე და ჩვენ რაც ნახეთ მარტის აქციებზე, ეს იყოს სწორედ ის, რომ ახალგაზრდების ჩართვა და ახალგაზრდების გააქტიურება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოძრაობის სახით და პოლიტიკურ პროცესში ჩართვა. ამიტომ მე ვიზიარებ იმას, რომ ესე არ ხდება, ასე ვთქვათ, მარტივად ახალი რაღაც პოლიტიკური ძალების გამოჩეკვა, მაგრამ ამავე დროს სიახლეზე მოთხოვნა არის. სიახლე ეს ნიშნავს, ნახე ჩემი აზრით, რას ნიშნავს ეს საზოგადოებისთვის. ხალხისთვის ეს ნიშნავს, რომ შენ არ იყავი ხელისუფლებაში. გესმის, რას ვამბობ? იმიტომ რომ არ არის შეიძლება რაღაც ნაწილს არის, არის 2 პოლუსი,
ერთი ნაცმოძრაობის ამორჩეული, მეორე ქართული ოცნების, რომელსაც მიეჩნია, რომ ის მთავრობა მოწონს, ქართული ოცნების ამორჩეულს მოწონს ეს მთავრობა და ნაცმოძრაობისას მოწონს და წინამთავრობა, ოღონდ ეს ორივე პოლუსი უმრავლესობას ვეღარ ქმნის ქვეყანაში გესმის, რა ხდება? აი ეს ხალხი, ვისაც სხვა უნდა, სხვა ეს იცი რას ნიშნავს, რომ მე მინდა რაღაცა სხვა, არ მინდა ის ხალხი, ვინც უკვე მართავდა ამ ქვეყანას. ხო, მესმის, სულიად გასაგებია. მე არ ეგეთი ადამიანი, ერთ-ერთი ამორჩეული. ვისაც არ უნდა აღარ ძველის დომინაცია. რა თქმა უნდა, და ლელოს პარტია, რომელიც არის ახალი პარტია. არც ძველი მინდა, ვინც ნანახი მყავს ერთ პიროვნულად, გულწრფელადო ამბობ, ერთი პარტია, ეს რაც ახლა არის, არც ეს მინდა და საერთოდ მართლა გიორგი გულწრფელად გეუბნებით, მიიმაჩნია ერთი პარტიის დომინაცია. აი ამ ჩვენი ქვეყნის მართლობაში არის დამღუპელი პირველ რიგში, ჩვენთვის და იმავე პარტიისთვის. მნიშვნელოვანი, ამიტომ არის, რომ ჩვენ ვართ ძალიან გახსნილი, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ახალგაზრდები იყვნენ ჩვენს პარტიაში აქტიურად წარმოდგენილი, იმიტომ რომ არის ამაზე მოთხოვნა და ამავე დროს შევთავაზოთ საზოგადოებას კონკრეტული სამოქმედო გეგმა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ჭირდება გადარჩენა. დიდი მადლობა გიორგი. ესეთი გადარჩენის გეგმა მარშალის გეგმის სახით.